ვაგრძელებ საუბარს უნივერსალურ ენერგიებზე, რომელიც უნდა ვიცოდეთ ყველა, როგორ გამოვიყენოთ და როგორ მოვმართოთ ჩვენს სასარგებლოდ ეს ენერგიები. დღეს მექნება საუბარი იმაზე, თუ როგორ მივანიჭოთ ჩვენს გარეგნობას ერთგვარი შარმი. Мне ваგვირდები ალბატონებს, რომლებიც სისტემატიურად დადიან სალონებში, უვლიან თავს, იღებავენ თმას, იკეთებენ სხვადასხვა ვარცხნილობებს, აქვთ ძალიან საინტერესო გარდირობი, აქვთ კარგი ტანსაცმელები, მაგრამ მათ არ გააჩნიათ შარმი. შარმი არის ის ენერგია, რასაც ჩვენ ვასხივებთ. შარმი მოდის ისევ ჩვენი სულიდან, ჩვენი განწყობიდან, ჩვენი გამოხედვიდან, ჩვენი ყოველი თითოლი სიტყვიდან. შარმი უნდა გამოვიმუშაოთ ისევ ჩვენ თვითონ, როგორ გავხდეთ უფრო მომხიბვლელები, როგორ მივანიჭოთ ჩვენს გარეგნობას შარმი. ვიმეორებ ისევ აი ამ ხელებს გახახუნების მეთოდს. ეს არის იგივე კურნალი ენერგია, რომელიც ასუფთავებს ჩვენს ბიოველს. კარგად ენერგიულად. და როცა ვიგრძნობთ სითბოს ხელებს შორის, ავატარებთ სახეზე. სახეზე ატარების დროს ვიგრძნობთ სითბოს, როგორ გადაივლის ჩვენ სახეზე, აი სითბო ხელებთან ერთად. აი ესე რამდენჯერმე. ზედ არ წაისვლავთ სახეზე ხელებს, უბრალოდ აი ესე გადაიტარეთ ზევიდან. გადაიტარეთ აი ესე. აი ამ ფუტში წარმოიდგინეთ და გაიხსენეთ თქვენი ცხოვრებიდან ის პერიოდი, ის მომენტი, ის დღეები, ის თვეები, ის წლები, როცა ყველაზე კარგად გამოიყურებოდით, როცა ყველაზე მეტად ასე ვთქვათ შარმიანი იყავით, როცა ყველაზე მეტად ხიბლავდით ადამიანებს. დავიმეოროთ კიდევ. აი ესე გააკეთეთ ყოველ დღე და თან წარმოიდგინეთ აი ის თქვენი ახალგაზრდობის თუ აი ის პერიოდი, როცა მოგწონდათ თქვენი თავი, როცა უფრო მეტად უვლიდით თქვენ თავს და როცა უფრო მომხიბვლელები იყავით. მინდა აქვე გითხრათ, რომ ლამაზი სახე, ლამაზი ნაკვთები არ ნიშნავს სილამაზეს. სილამაზე არის ლამაზის სული. როცა ლამაზის სული აქვს ადამიანს, ის უკვე ლამაზიც ჩანს. თუნდაც ლამაზი იყოს ადამიანი, მაგრამ ცუდი ხასიათის იყოს, ის უკვე ლამაზად აღარ მოგეჩვენებათ. ამიტომ თქვენ თვითონ განსაჯეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ლამაზი სული ადამიანისთვის. უკვე მივდივართ იმ დასკვნამდე, რამდენად აუცილებელია ადამიანისთვის მეტი პოზიტივი, რომ ჩვენი გული იყოს სავსე და შეიძლება მეტი სიყვარულით, სათნოებით. სიყვარული და სათნოება და რაც შეიძლება მეტი პოზიტივი და პოზიტივი. დღეს ვისწავლეთ, როგორ გამოვიმუშავოთ შარმი და როგორ მივანიჭოთ ჩვენს გარეგნობას უფრო მეტი მომხიბვლელობა. დარწმუნებული ვარ, მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, კიდევ ბევრ ხრიკებს გასწავლით. ომოვა
საქართველოს შეხვედრამდე. გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე. შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებ ფანტომზე.